Albat aset situatsiyebze itkmis sasatsiloa satirali rom ariqos printsipshi da martlats tsalian rats tragikomikuri ari rasatsven vakvirdebit uke es bolo periodia faktia ro amas didi kriminaluri energia sjirdeba rodesats adamiani sva choris mas samjer aqs uke sazvari ukanono dargveuli ertkhal gaxsot ukrainishi shevida polonetis khridan randomime tslis tsin da akhla ukrani sazvari gadmoketa ukanono da sakartvelos sazvaris gadmoketa ukanono tase ro ამხელა კრიმინალური ენერგია უნდა იყოს ადამიანში, რომ ამხელა ამხელა ნაბიჯზე მიდიოდე. Და თვითონ ეს ჩანაწერი ხომ გარკვეული სიურპრიზი იყო, როგორც ჩანს ერთი რაც არის, რომ ხედავთ პირდაპირ ადამიანი როგორ იტყუება. Აი, როგორია ადამიანის გამომეტყველება, როცა იტყუება. ის პირდაპირ ჩანს, რომ იყო ეს ჩანაწერი გამიზნული იმისთვის, რომ შემდეგ თქვა საზოგადოებას ენახა, როგორც ერთ-ერთი ვერსია, რომელსაც ის შესთავაზებდა საზოგადოებას პირდაპირ წინასწარ განზრახული ჩაწერილი ტყუილი. ასე რომ შეგვიძლია პირდაპირ მიმიკაც შევისწავლოთ, როგორ რა მიმიკა აქვს ადამიანს ამ შემთხვევაში მიხელს აკავშირებს, როცა ის იტყუება. ძალიან სამწუხარო არის ფაქტობრივად, ამას ვუყურებთ, რაც არ უნდა იყოს, რაც არ უნდა თქვათ, რომ ის ჯავრდებულია ის, რომ აღარ არის საქართველოს მოქალაქე, ის იყო საქართველოს პრეზიდენტი და აი ეს არის სამწუხარო, ჩვენ 9 წელი პრეზიდენტია ქვეყნის მეთაურობაზე. 9 წელი მართავდა როგორც პრეზიდენტი და მანამდე კიდე დანარჩენი ალბათ ერთი 9 წელი ის იყო პარლამენტში გახსოვთ შევარნაძის დროსაც იყო იურიდიულ კომიტეტის თავმჯდომარე იყო ერთ-ერთი მოწინავე შევარნაძის პერიოდშიც ფაქტობრივად არის გამოდის თითქმის 20 წელი მართავდა ამ ქვეყანას ან ჩართული იყო მართვაში ადამიანი როგორც რომელსაც ამხელა კრიმინალური რეგი აქვს და ასეთი არასერიოზული და იტყუებათ რა თემაზე? ხო, ტყუილი ნებისმიერი გასაგმობია, მაგრამ ადამიანი ჩანს ვიღაცებზე ეს. აი და სპეცსამსახურება, არ ვიცი რომელი ქვეყნისა, შეიძლება მათ ქონდათ გეგმა, რომ რუსეთის სპეცსამსახურებზე ყოფილიყო მინიშნება და ეს კიდე უფრო დიდი პროვოკაციის კი, ეს გვაჩვენებს მათ შორის იმას, თუ რამხელა საფრთხეს აგვაცილა ჩვენმა სამართალდამცავ ორგანოებმა და უსაფრთხოების ორგანოებმა იმით, რომ მოხდა დროული დაკავება მიხელ სააკაშვილის. ფაქტია, ხომ შემდეგ ის ამბობდა, რომ მშვიდობისთვის ჩამოდიოდა აქ, მაგრამ ხედავთ და ვიცით რაც იყო მთავარი მიზანი, ეს არის არევა ამ ქვეყნის, რასაც დღემდე ცდილობენ შიგნიდან გარედან რაიმენაირად ისე აჯანჯღარონ და გამოიყენონ ეს სიტუაცია, რომ არიონ რაღაცნაირად ეს ქვეყანა, რასაც აკეთებენ ბოლო უკვე რამდენიმე წელია და მნიშვნელოვანია ახლა, რომ ფიქრობ რომ საზოგადოება უკვე ამას ძალიან მშვიდად უყურებს და საღაც აფასებს ერთის ხრი და მეორის ხრი მნიშვნელოვანია ასევე მეორე ტურების კონტექსტში რომ ნათლად გავაცნობიეროთ რა არის რეალური საფრთხე და ვისთან გვაქვს როცა ვსაუბრობთ ჩვენ ახლა მე გადავალთ კი სააკაშვილს 21 დღე აქვს შიმშილობის და ის ნუ როგორც ჩანს უკვე არის რეკომენდაცია ამის შესახებ ინფორმირებულია ჩვენი მაყურებელი რომ მოხდეს მისი ჰოსპიტალიზაცია მაგრამ უარს ამბობს პენტენციური დაწესებულების საავადმყოფოში გადასვლაზე ხო აი როგორ შეიძლება ეს სცენარი განვითარდეს ახლა ფაქტია რომ ისიც ცდილობს დაძაბოს სიტუაცია მით უმეტეს რომ მისი თანაგუნდელები ამუნათებენ პირდაპირ ამბობენ რომ ესე იგი არაფრით არ შეიძლება შიმშილობის შეწყვეტა და ეს ცალკე რაღაც გაუგონარი საქციელია მაგრამ აი გამოსავალი აქ რა არის რა როგორ უნდა განიმუხტოს ეს მთავარი არის ერთი რამ რომ ხა შიმშილობა არ არის სიახლე ფიქრო პენტენციური დაწესებულებისთვის ზოგადად საქართველოს პროტესტის ისტორიაც არსებობს ასე ვთქვათ ამ კუთხით თუმცა პენტენციური დაწესებას აქვს სრული გამოცდილება იმის რომ მართოს მოშიმშილი ადამიანის მდგომარეობა და ვფიქრობ რომ ამ კუთხით ყველანაირად დაზღვეული არის რომ მას სიცოცხლეს მით უმეტეს რა თქმა უნდა არანაირი საფრთხე არ ემუქრება ნებისმიერ მომენტში როდესაც კი იქნება ვთქვათ იმდენად ჯანმრთელობა დასუსტებული საჩვენ იქნება ჩარევა ჩაერევიან ექიმები და ამ მდგომარეობას ასე ვთქვათ ამ მდგომარეობიდან გამოიყვანენ ასე ამ კუთხით რაიმე საფრთხე არსებობს პრობლემა ის არის რომ კიდე ერთხელ ჩვენ ხედავთ რომ ეს უკვე იქცა ფაქტობრივად სტილად ნაციონალ მოძრაობის რომ ადამიანის რაღაც მდგომარეობას იყენებენ ხოლმე პოლიტიკური მიზნით და აქაც ხდება ადამიანის საკუთარი ლიდერის ფიზიკური უძლურების თუ მდგომარეობის თუ შიმშილობის გამოყენება პოლიტიკური მიზნით ძალად დამძიმება ადამიანის თან მეორე ტურია ხო ძალიან დამძიმება ისე გამოიყენა თითქოს ადამიანი აი დღე-დღეზე და რაღაცა მოხდება უბედურება ძალა და დღეს პრინციპში კადრებიც კი ვნახეთ რომ ნუ ყოველ შემთხვევაში ხა ესე რაც შეიძლება არაპროფესიონალმა დაინახოს ეხლა მას სისუსტის ენერგიულია ნამდვილად ამაზე ვერავინ ვერ იდავებს მაგრამ მოდი ახლა გადავიდეთ იმ თემებზე რაც მეორე ტურს ეხება და მელიას ჩრდილობან კაბინეტს მოგეწონათ შემადგენლობა ზოგადად ახლა რა თქმა უნდა არასერიოზული არის საერთოდ მათი ხრიდან ეს ნაბიჯი პირველ რიგში იმის გამო არის არასერიოზული სად იყვნენ აქამდე
Om chokhob telies 2 tve tsinasarchon kampaniya imas saobrobdit da svachus qolas veunavit matchoj sadamkvelo organizatsiasats tsotsa khvtebodi da isins gvetakhvebodne ro chven vatsaromit kampaniyas tsinasarchonos adgov titmartozo matkan araperi ares matchoj gaqsot kho banerebze ramkhela amboykonat atekhili rom ar gvaqs sashvalebebi ro banerebi gaqdat aghmochtavo turme qolaperi ya rom ar sheidzleba moralurat gaumartlebelia ro banerebi chamokidot mashi rodesats kveqanashi es mdgomareoba da ak puli davkharjot da akamdi anu sitqvas ki ar daotsteniat ადგილობრივ თვითმმართველობაზე და მეორე ტურამდე 10 დღით ადრე უცებ გაახსენათ, უცებ შექმნეს პროგრამა და უცებ რაღაცებს წარმოადგენენ საზოგადოების. ეს ხო, ესეც ხო ფარსია თავისი არსით, ვინაიდან აჩვენებს. ესე უბრალოდ ასე ვთქვათ, შელამაზება მდგომარეობის იმისთვის, რომ ის რასაც კოალიციას ეძახიან, პირველ ტურში იგივე არის, ხო, ნახე რა შეიცვალა საერთო ჯამში, იგივე მელია, იგივე ზურაბ ჯაფარიძე, იგივე ელენე ხოშტარია, ანუ არაფერი სხვაობა არ იყო. პირველ ტურში ამ შემადგენლობით გამოვიდნენ და დამარცხდნენ. ხალხმა უთხრა მათ არა და ეხლა უბრალოდ სხვანაირად გააფერადეს და სთავაზობენ. არა სერიოზულად აღიქვამთ, მაგრამ მაინც რომ ვიმსჯელოთ შემადგენლობაზე, აი მაგალითად ხაზარაძე ამბობს, რომ კოალიცია ეს არის კონტროლი და ბალანსი, რო აქ თელი ხიბლი კოალიციის ამაში მდგომარეობს, რომ ესე იგი ხაზარაძე და უშო ზურაგირჩი ჯაფარიძე მეტი თავისუფლება გააკონტროლებენ ნაციონალურ მოძრაობას. აი ეს როგორ წარმოგიდგენიათ უბრალოდ? უპირველეს ყოვლისა, კიდევ ერთხელ, ეს არის ნაციონალური მოძრაობა, რომელიც უბრალოდ სხვადასხვა სოუსით გთავაზობთ, თავს დაიშლებიან და თითქოს არიან ცალცაკე, მაგრამ ხედავთ ყოველჯერზე ხდება კლავ გაერთიანება და კლავ ერთი სახე აქვთ ხოლმე მათ უკან ყოველთვის და წინ გვერდზე მარცხი მარჯვნი ყოველთვის გას მიხეილ სააკაშვილი. მორჩა, ეს არის მთელი ანატომია ამ ორგანიზაციის და ამ პარტიის. მიხეილ სააკაშვილის გარეშე ეს პარტია არ არსებობს, ამიტომ სწორედ მიხეილ სააკაშვილი არის მათი ანატომია. რაც შეეხება უბრალოდ ვთქვათ ეს კონტროლს და ასე შემდეგ, ესეც ტყუილია, ხო, გვინახავს ეს ერთობები მათი, ხან ჩუბობენ, ხან ერთად არიან, ესეც გაურკვეველი არის. მნიშვნელოვანი სხვა ჩვენს რაც არის გამომდინარე იქიდან, რომ არც კი აქვს მერს იმის უფლებამოსილება, რომ თავად დანიშნოს ეს სამსახურების ხელმძღვანელები იქნება თუ ასე შემდეგ და საკრებულო და ნუ ეს სამართლებრივი მხარე ყველამ იცის, რომ საკრებულომ უნდა დაამტკიცოს ეს თანამდებობებს ეს ადამიანები, სადაც ქართულოცნებას უკვე აქვს უმრავლესობა და საკრებულო მოგებულია ქართულოცნებას უკვე. მაგრამ დღეს იყო საინტერესო კომენტარი, რომ კი მაგრამო მერიო რო გაიმარჯვესო, როგორ გაბედავ საკრებულო შეეწინამდეგოსო. აი აქ ხო ჩანს პირდაპირ რაც არის მათი ანატომია. ეს არის სწორედ ის, რომ ასე თქვა ტირანული მიდგომა ყველაფრის მიმართ, არაინტერეს ჩანს აქვე, რომ მათთვის მნიშვნელოვანი კი არ არის და მithumedes თუ საუბრობენ კოალიციაზე პარტიაში, ეს ხო იმას გულისხმობს, მათ შორის სხვადასხვა პარტიებს შორის რომ შეიძლება კოალიციაში არ არიან, უნდა იყოს თანამშრომლო და პირდაპირ იმუქრებიან, რომ თუ კი მერი აერჩევა, რომელი საკრებულო გაბედავს უარის თქმას და აქვე უკვე იქვე გამოაჩენენ ხოლმე საკუთარ აემ ტირანულ ქვეყნებს. მაინც ფსონი თბილისზე, ხო, სადაც 11%-იანი სხვაობა არის, თუ სწორად მახსოვს, და სადაც ფაქტობრივად არ აქვს შანსი ოპოზიციას, რომ თავისი კანდიდატი გაიყვანოს. აი როგორ ფიქრობთ, რატო არის თბილისი მაინც ეპიცენტრი ამ შემთხვევაში? ჩემი აზრით ფიქრობ, რომ ისინი მაინც ხვდებიან საბოლოო ჯამში, დამარცხდებიან რა თქმა უნდა ამ ზოლაში, მაგრამ ამზადებენ უფრო დიდ ვიზუალს შემდგომი პროტესტისთვის. მე ვფიქრობ, რომ ისინი და დააანონსეს კიდევაც თავის აქციაზე, რომ 30-ში თუ 31-ში შეიკრიბებიან კლავ და უნდა იყოს აქცია. იმიტომ რომ მათ ხომ ეს ყველაფერი ასადასტურებს ერთადერთი, ხომ ის, რომ არანაირი წინასაჩვენ კამპანია არ ქონია და ეხლა გაახსენათ რაღაც ბანერების გაკვრა, ის რომ ამბობენ, რომ ჩვენ თუ მოვიგეთ საკრებულო წი როგორ დაგვიდგება, რომ მათ არაინტერესებს მუნიციპალიტეტი, მათ აინტერესებს ქვეყანა. მათ უნდათ მიიტაცონ მთელი ქვეყანა, ის აბსოლუტური ძალაუფლება, რომელიც მათ ქონდა, დაიბრუნონ, ოღონდ არა ისე, რომ ხალხმა მისცეს ეს ძალაუფლება და ეს გასაგები იქნებოდა დემოკრატიაში, მაგრამ არა ისინი ხედავენ, უკვე მერვე არჩევნებია ისინი მარცხდებიან და მათ უნდა დემოკრატიის გვერდის ავლით პირდაპირ გამოსტაცონ ხალხს ის არჩევანი, რომელიც მათ გააკეთეს 2 ოქტომბერს. პროტესტის დაორგანიზებას თბილისში უფრო მარტივად შეძლებენ, ასეთი გეგმა აქვს. ზოგადად ეხა თბილისი უფრო იპყრობს, რა თქმა უნდა, ყურადღებას და თქვათ ბლოკირებას სხვადასხვა საქმიანობის უფრო ადვილია თბილისში შესაძლებელი და ალბათ ამის იმედი აქვს და სწორედ ამიტომ არის სხვა შორის მნიშვნელოვანი კიდევ ერთხელ ეს მეორე ტურების და კიდევ ერთხელ ის, რომ ქართულმა ოცნებამ არ მხოლოდ გაიმარჯოს, არამედ დამაჯერებლად გაიმარჯოს. ახლა საჭირო, ახლა ეს უკვე არის არჩევანი, ღირებულებითი არჩევანი, წითელი ხაზი გავლებული არის. ამ წითელ ხაზის უკან
დგას მიხილ სააკაშვილი და მას მიტვასნილი პარტიები, არანაირ კოალიციაზე იქ საუბარი არ არის და არანაირ თვითმართველობაზე მათ საუბარი არ აქვს და ამას ყოველდღურად ადასტურებენ. მათ უნდათ ქვეყანა დაიქონდეთ ისევე ხელში, როგორც მათ ქონდათ 2012 წლამდე, ამიტომ ამ წითელი ხაზით არიან ეს პარტიები და მიხილ სააკაშვილი და ქართველმა ხალხმა სწორედ ეხლა უნდა გააკეთოს ეს ღირებულებითი არჩევანი და დატოვოს ისინი წითელი ხაზი. ეს აი იმ პარტიებს, რაც ეხება, მე მახსოვს თქვენი შეფასება მრავალი თვის განმავლობაში მიმდინარე მოლაპარაკებების დროს, ეს იქნებოდა პირველი, მეორე რაუნდი თუ შემდეგ უკვე მიშელის შეთანხმების ფარგლებში, როდესაც ლელო მაშინ იყო თქვენი ფრაზა ეს ჩამშლელი ყველა შეთანხმების და ეს ხდებოდა ალბათ ნაციონალური მოძრაობის მითითებით. არ ვიცი თქვენ ახლა ამ გადასახედიდან როგორ გაიხსენებთ იმას. თავისთავად ეს არაერთხელ დადასტურდა, შემდეგ პარლამენტშიც არაერთხელ დადასტურდა, თუ გახსოვთ საარჩევნო რეფორმას მათ ხარი არ დაუჭირეს ბოლოს მათ და ნაციონალურ მოძრაობას. ამიტომ ისინი ყველა ასეთ კრიტიკულ მდგომარეობაში აჩენენ სწორედ იმას, რომ არიან ნაციონალ მოძრაობის ნაწილი. ის პროექტი, რომ თითქოს მათ უნდათ გაიყიდათ როგორც მესამე ძალა, ასე შეიძლება ძალიან მალე გაიყიდა, რომ ეს იყო ყველაფერი ფარსი. ისინი არიან ჩვეულებრივი ნაწილი ნაციონალ მოძრაობის და დანამატი შელამაზებული ნაციონალური მოძრაობა, რომელიც ხანდახან აჩვენებს ასე ვთქვათ საზოგადოებას თუ უცხოელებისთვის განსაკუთრებით არის ეს ასე ვთქვათ გარკვეული შელამაზებული სახე ნაციონალური მოძრაობის, მაგრამ საქმე საქმეზე რომ მიდგება, ხედავთ რა სადაც დგებიან ისინი საბოლოო ჯამში. თქვენ საუბრობთ, რომ საბოლოო ჯამში ისინი მაინც ემზადებიან მეორე ტურის შემდგომი პროცესებისთვის და ემზადებიან აქციებისთვის და წეგანი გამოიყენეთ ასეთი ტერმინი, როგორც არის, რომ რაღაცების ბლოკირება, ხო, ადმინისტრაციული შენობების ბლოკირება. ანუ თუ ისინი კვლავ ამ გეგმით წავლენ და ფაქტია, რომ აქეთ მიდიან, ქართული ოცნება რას დაუპირისპირებს ამ ყველაფერს, რომ იმისათვის, რომ არ მივიღოთ კიდე მთელი ნოემბერი დაუშვათ აქციები და არ მივიღოთ ისე პროტესტი, ისე ბლოკირებული შენობები და ასე შემდეგ. თქვენ ხელში რა ბერკეტია? პირველი, თქვენ ნახეთ, რომ 2 ოქტომბრის არჩევნებმა ისე ჩაიარა, რომ ფაქტობრივად პროტესტიც ვეღარ გამოთქვეს საბოლოო ჯამში, 1-2 ოქმინ და ბიულეტენი აფრიალეს, მაგრამ დასრულდა. ამით იმ განსხვავებით ის გადაწყვეტილება მეორე ტურში მონაწილეობა. ანუ მათ შორის, იმიტომ რომ ჩვენ პრევენციულად ბევრი რაღაც გონიძება გავატარეთ, განსხვავებით თქვა იმ გაკვეთილიდან, რომ ჩვენ მივიღეთ წინა არჩევნებზე, როდესაც გახსოვთ რამდენიმე ბიულეტენი ოქმით, სადაც იყო რაღაც დისბალანსი და ასე შემდეგ, აი ამ ოქმის ტრიალით შექმნეთ გარკვეული ახქმა, თითქოს რაღაცა გაყავდა, იყო რაღაცა ასე ბათილი ბიულეტენები, გახსოვთ სხვადასხვა სტატისტიკები და ამ გამოცდილებიდან გამომდინარე ჩვენ რაც ვქენი და სხვა ჩვენს ამ საარჩევნო რეფორმის ყველაზე დიდი მიღწევა, ჩანაწერი თუ ინსტრუმენტი რაც შემოიღეთ, ეს არის გადათვლები ავტომატური, უბრალოდ 22% უბნებისა გადაითვალა, ეს სტატისტიკურად იმხელა რაოდენობა არის, რომ იქ რომ ცდომილება იცითო საბოლოო ჯამში იყო 0.9%, შესაბამისად, როდესაც ამდენ უბანს ხელახლა გადაიცვლი, იქ უკვე რთულია თქვა, რომ სადღაცას ვიღაცამ რაღაცა გააყალბა. იმიტომ სტატისტიკაა და ბოლო-ბოლო მეცნიერების ნაწილია. მათ შორის ისო პარალელდატო ამ შემთხვევაში ჩვენ ჩავატარეთ და არ ვენდეთ მხოლოდ სამართლიან არჩევნებს, რომელსაც იცით, რომ შარშან ერთი თვე ტყუილი ინფორმაციები ყובה საკუთარი საზოგადოება. აი ეს საკითხები, ანუ ერთი ამის თქმა მინდა, რომ ამ არჩევნ ამ მეორე ტურთან დაკავშირებითაც, რა თქმა უნდა, არა აქვთ ის ბერკეტი უკვე და ეს უკვე ერთხელ გასროლილი ყია არის, რაც ქონდა, რაც გამოიყენეს მათ შარშან, რომ საუბრობდნენ დისბალანსებზე და ასე შემდეგ. ეს უკვე აღარ მუშაობს, იყო საზოგადოებაზე გარკვეულ ამ საკითხში ერთი. მეორე, ეს უნდა იყოს დამაჯერებელი გამარჯობა ქართული ოცნების და ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ქუძე კაცი, ეს არის ღირებულებითი არჩევანი, ყველა უნდა გამოვიდეს იმისთვის, რომ ეს იყოს დამაჯერებელი არჩევანი, რომ შესაძლოა დამაჯერებელი იქნება ეს არჩევანი, იქ უკვე ამ ასე ვთქვათ გადაწყვეტილებისთვის შეწინააღმდეგებაც კი იქნება მათთვის რთული. რა თქმა უნდა, მესამე 3% უნდა იყოს ეს დამაჯერებელი არჩევანი. მე აქ იქ მივდივარ, რომ თქვენ კვლევებს ალბათ ატარებთ. კვლავაც გამოგვიყენებთ და რეიტინგებს გეცოდინებათ. ა თავისთავად კარგად გამოიყურება, რა თქმა უნდა, და კიდევ ერთხელ სხვათა შორის ეს კვლევა ჩვენ ადრეც გქონდა ჩატარებული, თუ გახსოვთ პირველი კვლევები როცა იყო, როდესაც ვიკვლევდით, რომ ყოფილიყო მელია და კალაძის დაპირისპირება, როგორი იქნებოდა მაშინ თანაფარდობა. თუმცა აქაც მნიშვნელოვანია არის, რომ ჩვენ არ უნდა ვენდოთ ხოლმე კვლევებს, ყველა მოქალაქე უნდა გამოვიდეს და გააკეთოს არჩევანი. კვლევა ჩატარდება 20 ოქტომბერს და ყველა მოქალაქე. მაგრამ ციფრებს თავს არიდებთ.
თავისთავად, იმიტომ რომ გვინდა რომ იყოს უფრო მეტი мотиваცია, რომ ჩვენი საზოგადოება გამოვიდეს და გააკეთოს ეს არჩევანი. ეს არ უნდა იყოს შედეგი, რომელიც დადგება, ეს უნდა იყოს შედეგი, რომელსაც ჩვენ თითოეული ჩვენგანი დავაყენებთ. ყველამ უნდა დავაყენოთ. სხვაობა კანდიდატების პროცენტებს შორის რამდენია დაახლოებით? მაგას ახლა ვერ გეტყვით. ერთნიშნად ორნიშნა ეს მაგრამ. ნახოთ, ეს მნიშვნელოვანი არის. კიდევ ერთხელ, ეს შედეგი ყველა ჩვენთაგანმა უნდა დავაყენოთ 30 ოქტომბერს. ყველა ჩვენი წვლილი იქნება იმ შედეგში და იმდენად მეტი იქნება, რამდენადაც მოვინდომებთ ჩვენ და მონაწილეობას მივიღებთ ამ არჩევნებში და კიდევ ერთხელ მნიშვნელოვანი არის ახლა აქ თუ საუბრობთ თბილისზე, მაგრამ თბილისის გარდა იცით 19 მუნიციპალიტეტში არის მეორე ტური ყველა მუნიციპალიტეტში და კიდევ ერთხელ ესე პრინციპული არჩევანი ყველა მუნიციპალიტეტში ქართულმა საზოგადოებამ კიდევ ერთხელ უნდა უთხას უარი ამრევებს, უთხას უარი 21 საუკუნის ტირანებს და უნდა უთხას უარი იმას, რომ აღარ მოხდეს აქ ის არეულების სცენარი, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა ცდილობს უკვე ამდენი წელია. ჩვენ წინ გველის 3 წელი, როდესაც შეეძლება ყველა პარტიას უკვე თანასწორ პირობებში გამოავლინოს თავის შესაძლებლობები დემოკრატიული შეჯიბრის წესების მიხედვით და დარწმუნებული ვარ, რომ აი 3 წელი მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ ყველამ გამოვიყენოთ. ხო, საწავა სხვა პარტიების ამომრჩეველი. ამაზე თუ რაც შეეხება სხვა პარტიების ამომრჩევლებს, რა თქმა უნდა, არის ერთი სეგმენტი, გახარიას ის ხალხი, რომელმაც ამომრჩევლებს გახარიას დაუჭირეს მხარი და რა თქმა უნდა, ჩვენ საუბრობდით, რომ ჩვენ გვინდა ის ხალხი, ვინც გახარეს, მათ შორის საუბრობდით არჩევნებამდეც, რომ ის ხალხი ამომრჩევლები, რომლებიც გადაწყვეტილი ჰქონდა თმა მიეცათ გახარიასთვის, დაგვებრუნებინა და ვფიქრობ, რომ ჩვენ ნაწილი ამ ამომრჩევლობისა დავაბრუნეთ და სწორედ ამიტომაც იყო ის დაბალი შედეგი, რომელიც მიიღო გიორგი გახარიამ, ერთი და მეორე, ის დარჩენილი ჩვენი ამომრჩეველი, რომელმაც 2 ოქტომბერს გიორგი გახარიას მისცა ხმა, ვფიქრობ, რომ ისინი უნდა დაფიქდნენ, მათთვისაც ეს არის ღირებულებითი არჩევანი. მეც პროცენტულად როგორ ითვლება, ანუ რამდენი პროცენტი მოგყავთ თქვენ მხარეს და ახლობით იმ 8%-დან რაც გახარიებული. ვფიქრობ, რომ აქედან უმეტესი ნაწილი იქნება ის, ვინც ქართულ ოცნებას მისცემს საბოლოო ჯამში ხმას და მათ მინდა მე განსაკუთრებით მიმართო. მე ქართულ ოცნებაში ვარ 1 წელია დაახლოებით და მეც მანამდე ვიყავ იმაცავით ამომრჩეველი, ქართული ოცნების ამომრჩეველი. არ ვიცი მათ რა იმედგაცრუებები აქვთ ან არ აქვთ ან რითი მოხიბლა ან არ მოხიბლა გიორგი გახარიამ დღეს ამ ღირებულებით არჩევანზე, არჩევანში სწორემ ხარეს დგას ქართული ოცნება და საჭირო არის, რომ სწორი ღირებულებითი არჩევანი გააკეთოს ყველა. თქვენ კი აგვიხსენთ რა ცვლილებები შევიდა კანონმდებლობაში და ცესკო როგორი მომზადებულია იმისთვის, რომ გამორიცხოს აი სპეკულაცია გაყალბებასთან დაკავშირებით, მაგრამ აი ვხედავ როგორ უვარდება ანა წითლიძე, მირანდა მესხ, ზუგდიდი 77 საარჩევნო ოლქში და კივის, რომ აი ეს რა ფურცლებია, ეს რა არის? მაგდა, იმიტომ ხედავს, რომ ეს სცენა ჩვენ ნანახი გვაქვს უკვე პირველი ტურისტები. სხვა დიახ და ძალიან სამწუხარო სცენა იყო და სხვათა შორის სამწუხაროა ამაზე რეაქცია არ იყო. მე რამდენადაც ხედავ სახალხო დამცველისგან არ იყო ეს რეაქცია, მიუხედავად იმისა, რომ მიმართვა იყო პირდაპირ ცესკოს მხრიდან და არც არასამთავრობო ორგანიზაციებისგან, ყოველ შემთხვევაში მე არ მომისმენია ყოფილიყო ამაზე რეაქცია, მათ შორის ქალთა უფლებების დაცვის ორგანიზაციებისგან, რომელიც სხვა დროს ასე ხმამაღლად წარმოაჩენენ ხოლმე სხვადასხვა საკუთარ შეხედულებებს და ეს არის, ვფიქრობ, რომ ძალიან სამწუხარო, რომ აი ასე რაღაცნაირად ხდება გაყოფა საზოგადოების. ეს აბსოლუტად მიუღებელი იყო ჩვენი რასაც ხედავდით. ეს არის პირდაპირ ზეწოლა საარჩევნო ადმინისტრაციაზე. ეს რა თქმა უნდა არის, ეს თავისთავად და სხვა შორის ჩვენ იმ დღეს გახსოვთ, რომ ვაფიქსირებდით ინციდენტებს და ინციდენტები იყო ზუგდიდში, ინციდენტები იყო გდანში, ინციდენტები იყო ფოთში, დვანისში მანამდე იყო, მაგრამ ბევრი იყო და სხვა შორის რამდენიმე აქტიური წევრი, ანა წითლიძე, ელენე ხოშტარია და გიგი უგულავა, სადაც იყვნენ, იქ ხდებოდა ეს ინციდენტები და ეს ადამიანები ცნობილი არიან იმით, რომ გარკვეული ექსტრავაგანტული ქცევა აქვთ ხოლმე და აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანია ეს უბრალოდ, აი ესეც უბრალოდ ყვირილი იყო კამერებთან რაღაცა ჩანდა, მაგრამ საბოლოო ჯამში ნახეთ, რომ ამის მიღმა იყო სიჩუმე 3730 უბნიდან ინციდენტი სულ დაფიქსირდა 13 უბანზე, იქაც არ გასცდა ყვირილს და ნუ რაღაც შელაპარაკებას. საბოლოო ჯამში ხერხდება ამ სიტუაციის ახსნა საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიებისთვის. კი, ფიქრობ, რომლებიც ისევ ჩამოვლენ და ისევ დააკვირდნენ. და მათი შეფასება ყველაზე კიდე რამდენიმე სხვათა შორის და ამ სტატისტიკებზე ჩვენს გვექნება საუბარი, ჩვენ შევადარე თქვა დისბალანსები რამდენი იყო შარშან წელს, ბატრიბიუტები შარშან წელს და დიდი რაფერი განსხვავება არ არის. სხვაობა არის რამდენიმე საკითხში. პირველი, ეს არის სხვათა
შორის თავად ცესკო არის ძალიან აქტიური კომუნიკაციაში და თქვენ ატყობდით რომ როგორც კი რაიმე ესე თქვა ფეიკ ნიუსი წამოვიდოდა რაღაც სხვაგვარად ოქმი დაიდებოდა რომ აი ხალხო შეხედეთ იმ ყისიერად ხდებოდა რეაგირება და ამაზე პასუხისგაცემა ჩვენ ვცდილობდით რომ ყოფილიყავით აქტიური ამ კუთხით მეორე ის რომ სადამკვირვებლო მისიის და ამიტომაც ვითხოვდით ჩვენ და გვინდოდა რომ ყოფილიყო რაც შეიძლება მეტი დამკვირვებელი უცხოელია განსხვავებით წინა არჩევნებისა სადაც კოვიდის გამო არ იყო მათ შორის ბევრი დამკვირვებელი და ისიც რომ იმან რომ ბევრი უცხოელი დამკვირვებელი იყო აქ დიდი როლი ითამაშა შეეკავებინა ნაციონალური მოძრაობა ამ რადიკალიზაციისგან და ვფიქრობ აი ამ გამჭვირდა გადათვლები რომელმაც უბრალოდ იმდენად გახსნა ყველაფერი ეს პროცესი რომ რთული იყო იქ რაიმე შედავებისა ხა დაობდნენ ერთ ხმაზე ორ ხმაზე როცა გაკლდება 20% ხმების ახლა იქ ერთ ორ ხმის იმედად ვერ იქნება ადამიანი და ოდესაც მოხდება როცა ხდება 22%-ის გადათვლა იქ ჩვენ შეგვიძლია 100% სიზუსტით ვთქვათ, რომ დანარჩენ 80%-ში თუ 78%-ში ზუსტად იგივე სიურათი არის, არუნ 0.9%-ზე. ანუ თქვენ საბოლოო ჯამში, როგორც მივხვდი, ამყარებთ იმედებს იმაზე, რომ გადათვლა შესაძლებელია და ლეგიტიმური პროტესტი ვერავის ვერ გაუჩნდება, მას შემდეგ, როდესაც გადაითვლება თუნდაც აი ეს 20%, ხო? თავისთავად, ანუ ეს არის პრევენცია და მეორე მიუხედავად იმისა, რომ გასაგებია, რომ ნებისმიერ მიზეზს გამოიყენებენ იმისთვის, რომ პროტესტი გამოაცხონდნენ, რა თქმა უნდა, აქ უკვე სახელმწიფო და მისი სტრუქტურები ერევა ამ კუთხით და რა თქმა უნდა, სახელმწიფო არავის არ მოწევს იმის უფლებას, რომ ამის პირობაზე, როდესაც ასეთი გამჭვირვალე, ასეთი თავისუფალი არჩევნები იქნება, რაიმენაირად კი დისკრედიტირება და არიონ ესის მთავრობა არის, რომელმაც მეგის ქარდავა ჩამოიყვანა უკრაინიდან და დააპატიმრა, ესის მთავრობა არის, რომელმაც მიხეილ სააკაშვილი დააპატიმრა, ასე რა თქმა უნდა, ეს ხელისუფლება არავის არ მოწევს იმის შესაძლებლობას, რომ არიოს ამ ქვეყნის ყოველდღიური ცხოვრება და ხელი შეუშალოს მის დემოკრატიულ განვითარებას.